მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. Დღეს პარასკევია და ეს არის გადაცემა პირდაპირ ეთერში შეკითხვა მოძღვარს. ჩვენ ვიმყოფებით ქართულ არხზე და მე გახლა ვარ ამ გადაცემის წამყვანი მამა გურამი. Დღეს შეგიძლიათ დასვათ შეკითხვები, როგორც იცით და ჩვენ შეძლებს და გვარად უპასუხებთ. Უბრალოდ წინა შეხვედრები და გამომდინარე, როდესაც თქვენ სვამდით შეკითხვებს, მე მაინც გირჩევდით, რომ შეკითხვები იყოს უფრო ესეთი სიღრმისეული, რომელიც სულის მარგებელი იქნება არა მარტო თქვენთვის, ვინც სვამთ შეკითხვას, ვინაიდან აქ უსმენს ფართო აუდიტორია, რომ ყველასთვის იყოს სარგებელი. ამიტომ თუ კი რაღაცა კონკრეტული ინფორმაციული ინტერესი გაქვთ, რაღაცა გაიგოთ, არის უამრავი საშუალება, შეგიძლიათ ინტერნეტში მოიციოთ, შეგიძლიათ დაუშვათ თვითონ ბიბლიაში ნახოთ, დიახ, ასეთი შეკითხვები და ამიტომ უფრო სასურველი იქნებოდა ჩვენ გაგვეშალა თემა, აი რაღაც სულიერ ისეთ წვდომებზე გვესაუბრა, რომელიც თვითონ წიგნებშიც არ წერია და რომელიც შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ გამოცდილებით შევიძინოთ და იმ ადამიანმა კი პასუხოთ, რომელსაც გავლილი აქვს რაღაცა გამოცდილება და საკუთარი გზა და მეც ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ რაღაცნაირად არ განვავითარო ისეთი თემა, სადაც მე ფეხი არ შემიდგამს, ანუ სადაც მეტ ნაკლებად ჩემი არსებით მე გამივლია რაღაცა გზა და გამომიცდია, გულში გამომიტარებია. Სწორედ ამაზე ვცდილობ, რომ ყოველთვის ვისაუბრო და ეს არის სწორედ სასიკეთის მომტანი. დანარჩენი აი საუბარი ყველაფერზე შეიძლება მართლა, მაგრამ ეს ნაკლებად სასარგებლო იქნება. ამიტომ ვიდრე დღეს ხა თქვენ შეკითხვებს დასვამდე და შემოვა შეკითხვები, ჩვენ გავაგრძელოთ ისევ დაწყებული, აი წინა ჩვენ საუბრებს უსმენდა, მათ იციან, რომ ჩვენ საუბარი ქონდა ზოგადად წმენის არსზე, რა არის წმენა ზოგადად, ან ვინ არის უფრო სწორად ჩვენი წმენის მიზანი, თავად მაცხოვარი და როგორ მოიხვეჭს ადამიანი ამ წმენას, ანუ საიდან ჩდება, ძალიან ისეთი ღრმა თემა, არადა ყველაზე სასიცოცხლოა, ვიდრე ჩვენ წმენით ცხონდებით. Თუ ჩვენ წმენით ცხონდებით, მაშინ ალბათ ადამიანისთვის თუ ცხონება, რა თქმა უნდა, შეადგენს სასიცოცხლო მის მოთხოვნილებას და სურვილს, და მე ვიტყოდი სურვილზე მეცაც კი, ვინაიდან ცხონებას, სულის ცხონება, როცა ადამიანს სურს, ეს არ არის მისი მიზანი უბრალოდ. მიზანი შეიძლება რაღაცა იყოს, სადღაც წასვლა, რაღაცის მიღწევა, რაღაცის ყიდვა, მაგრამ სულისათვის ცხონება ეს მიზანზე მეტია. აი როგორც თვალისათვის დაუშვათ სინათლის დანახვა, თვალი რომელიც ბნელში იმყოფება, სინათლის დანახვა მიზანი ხომ არ არის, არამედ სასიცოცხლო მოთხოვნილებაა. ან დავუშვათ ფილტვებისათვის, ჟანგბადის ჩასვლა, თქვა მიზანი არ არის, არა, ეს არის მისი აუცილებელი სასიცოცხლო მოთხოვნილება. ასევე სულისთვის წმენა, ეს არ არის მიზანი, ან განხტობა თუნდაც მიზანი არ არის, ეს არის მისი არსისეულის სასიცოცხლო მოთხოვნილება, სულ თქვასავით. აი როდესაც ადამიანი აღწევს სწორედ ისეთ საკუთარ სულში, ისეთ სივიწროვეს, ისეთ მოთხოვნილებას, ისეთ წყურვილს, რომ მას გაუჩნდეს რწმენა უფლისა და ღვთისა თავისი შეკვლელისა, აი ისევე როგორც დაუშვა სურს თვალებს შუქის ნახვა, ან თუნდაც როგორ ფსალმონი ამბობს, რომ ჩემ სულს წყური ხარ უფალო, ვითარცა მიწას უდაბნოს დაშაშულ მიწას, აი როგორ წყალი წყურია, ან ვითარცა იერემი მილტვის წყლის და კადულების კი ისეთ წყურია ჩემ სულს უფალო შენი ხილვა. დაახლოებით აი მერი ხდება უკვე წმენის გამოვლენა, მე ვიტყოდი. ანუ წმენა არ დევს არსად, არც ღმერთში დევს ცალკე, იმიტომ რომ მარტო ღმერთის ნება რო იყოს ეს, რომ მაშინ რას გვაწვალებს, ყველას მოგვცემდა და მოგვანიჭებდა როგორც თვალის დანახვის უნარი მოგვსაა და რაღაცა ისეთი. მაგრამ არ ჩვენში დევს ამაში საქმე, იმიტომ რომ მარტო ჩვენზე რო იყოს, ერთ დღეში ვირწმუნებდით ყველა. ანუ წმენა ვლინდება და ჩართული ვართ აქ ორივე მხარ. ჩემი მხრივ რაღაცა არის საჭირო, რაღაც აქტის განხორციელება, რაღაც ნებელობა, რაღაც ძალისხმევის ზღრული გამოვლინება და უფლის კეთილი ნება სწორედ აქ უპასუხებს აი ჩვენს მოთხოვნილებას. ამიტომ ამბობს სახარება და საერთოდ
Marta Sahara Bara, Rugadav Hedot, Sofio, Religieps, Katsobrib, Ziebis, Xeps, I Mertzmunetru, Elgan, I Titel Hazard Gadeps, I Ziebis, Ziebis, Xaro, Adamiani, Teliguli Tezieps, I Dats Rebul Gilgamesh, Danitit, Consumeruli, Tueli Mitebits, Berzuli Mitebits, Homerosis, poemepsi, Odisepsis, Bogzauruba, Rodisasis, Sahasis, Brudeba, Ragzebs, Gadis, Sahasis, Sahasis, Detalurat, Magram, Sahasis, Bhatur, Literatura, Elapes, Mitebs, Skapreps, Rodisas, Gadia, Sahlidan, Argaverks, Sahlidan, Misaps, Gzas, Ragazas, Edzeben, Prudebia, შემდეგ მოკლედ ეს არის ერთი კარგა, ერთი სიუჟეტი და უნივერსალური, უნივერსალური გზა, რასაც ადამიანი გადის თავისი არსებობის მანძილზე. Ამიტომ წმენა სწორედ ამ ძიების შვილია, უკიდურესი ჩვენი მოწყურების შედეგად ვლინდება და ჩდება. Ლაპარაკობთ აქ ცოცხალ წმენაზე და არა ინერციულ წმენაზე, რომელიც ლამის მემკვიდრობით შეიძლება გადმოგვეცეს კიდეც, მაგრამ ეს არ არის ცოცხალი წმენა, ეს არის აი დაუშვათ კულტურული მემკვიდრეობა, რელიგია. Ჩვენ ვიბადებით მართლმადებულ ქვეყანაში, სხვა იბადება ბუდისტურ კულტურაში, სხვა კიდე წარმართულ რაღაც ისეთ კულტურულ გარემოში და ინერციით ბავში იბადება და როგორც იღებს ამას ჩვეულებრივად იმ გარემოში, სადაც დაიბადა, იმ კულტურას, იმ რელიგიას და მიყვება ინერციით, მაგრამ აქ ადამიანის პიროვნულობა არ არის ჩართული. Აი და სადაც კი პიროვნება არ არის ჩართული, იქ ცოცხალი წმენა არ არის. Აი მაცხოვარი კიდე ითხოვს პიროვნულ წმენას პირადად, აი შეხვედრა ხდება ერთ-ერთზე. დანარჩენი ყველაფერი ამ წერტილამდე მიყვანია. ჩემი კულტურა, ჩემი რელიგია მე მიმიყვან სწორედ იმ წერტილამდე, როცა მე უკვე პირადად ჩემში ჩდება წყურვილი პირადად შევხვდე ჩემს შემოქმედს, მაცხოვარ. წყურვილი ჩდება. Თორე ჩვენში არ არის ძალა, რომ ღმერთი ვიხილოთ, ან შევხვდეთ მას, ან მოვძე მოვიციოთ ის, როგორ შევძლებთ ამას ჩვენ, თუ თვითონ არ ინებებთ, მაგრამ ის ინებებს მაშინ, როდესაც ჩვენში ხედავს ზღურულ მოწყურებას, აი გასოთ მე საცხებლი დედები. Როდესაც ისინი კვირა დილას მიდიან მაცხოვრის საფლავთან, მიდიან არა იმისთვის, რომ აღდგარ მაცხოვარი იხილონ, ამის წმენა მათ საერთოდ არ ჰქონდათ. Არამედ მიდიან, რომ მაცხოვარს, რომელიც ასვენია საფლავზე, სხონს ზეთი მიცვალებულს და ერთადერთი დარდი აქვს ზაში დარდობები, ვინ გადაგვიგორებს ლოდს. Მაგრამ აი სწორედ პირველები არიან მენეს საცხებლე დედები და მათ შორის მარია მაგდალინე, რომელსაც მკვდრეთით ამდგარი მაცხოვარი ეცხადება. Რატომ? Რა სათნოების გამო? Აი სწორედ ამ ადამიანური სიყვარულის და ადამიანური უმწეობის და უძლურების გამო, რომ მარია ტირის საფლავთან, როცა ის ვერ ნახა მაცხოვარი და იქ ეძებს, რომ გონია, რომ იქ ახლა მე ბაღემ სხვაგან გადაასვენა, და ამ უმწეობის ცრემლებიდან, ვერ შეძლების ცრემლებიდან იჭრიტება ღვთაებრივი სასუფეველი. Აქ შემოდის ადამიანთან, როცა ადამიანი ერთი ცხრივ წყური, ერთი ცხრივ უყვარს ადამიანურად ბოლო მომენტამდე, მთელი თავისი არსებით უფალი და მეორე ცხრივ უძლურებისგან ტირის, რომელიც მისთვის შეუძლებელია, ცარიელია საფლავი და მას ერთადერთი დარდი აქვს, რომ როგორმე გვამს მაინც სხოს, მეტი არაფერი. Და აი აქ მოდის სწორედ ზეც, აი აქ შემოდის პირველად ორი სასუფეველი, აქ ხვდება ერთმანეთს, აი ამ უმწეობის და მონატრების და სიყვარულის ცრემლებიდან განიჭრიტება. აი სწორედ ეს არის, ის შეხვედრის ადგილი და სადაც ვლინდება ეს წმენა, აქ ლაპარაკი არის სწორედ ცოცხალ წმენაზე. Მეცაც გეტყვით, აი სახარებაში წერია, რომ ეძებეთ და იპოვით და რეირექტეთ და განგეღოთ და ითხოვეთ და მოგეცეთ. არის ესეთი ადგილი ბიბლიაში, მეორე ნეშტთა და მე-15 თავში, სადაც წერია უფრო ღრმად და უფრო ნათლად, რომ ებრაელებს ეუბნება იქ, როცა მათ ღმერთი დაკარგეს და მტერი შემოვიდა და არეულები იყვნენ, შემდეგ ასა მეფე ისე ღმერთისკენ მოიქცევა, კერპებისგან გაწმენდებს ისრაელს და შემდეგ უკვე წინასწარმეტყველი მოდის და მას ეუბნება, უფალი თქვენთან არის, როცა თქვენ მასთან ხართ. Თუ ძებნას დაუწყებთ, ის მოგაძებნინებ თავსო და შემდეგ ეძებს ებრაელებმა უფალი, მთელი გული, მთელი არსები, მთელი გულით ეძებდნენ უფალსო და მან მოაძებნინა თავი. აი ესე წერია, ანუ აქ არ წერია, რომ მათ მოძებნეს უფალი. Არამედ წერია, რომ როცა მათი ძალის ხვევა დაინახა, მათი წყურვილი რომ მოეძებდა, ისინი ხო ვერც მოძებდნენ უფალს, უფალი ხო მარა რაღაც საგანი ან ნიფთი რომ სადმე წააწყდნენ, მაგრამ მათში წყურვილი იყო, რომ ეხილათ უფალის.
და უფალმა გამოვლინა თავისი თავი, დაანახა, მოაძებნინა. აი როგორც ბაბუადაშვილიშვილი რო თამაშობს ხოლმე ოთახში დამალობანას რო ეთამაშება და უშოთ გინახავთ ხო და ან მამაშვილი პატარაშვილს 2 წლის ბავშვი 3 წლის ხო და როდესაც ბავშვი ტირის ვერ პოულობს მამას ბაბუას მაშინ ბაბუა გამოუჩენს ან ხელს ან რაღაცას ბავშვს გონია რომ ვიპოვე მამაო და უხარი აი დაახლოებით ესე არის ყველაფერი როდესაც ჩვენში არის წყურვილი მაშინ ვლინდება წმენა და უფალი გვეცხადება მთელი თავისი დიდებულებით შემდეგ გავაგრძელოთ ეს ახლა ზარია ჩვენ ერთერთში გისმენთ გისმენთ. გამარჯობა მამაგურა. გიგა ვარ. მე მაინტერესებს რამდენი წლიდან შეიძლება შეინახოს ბავშვს მამარხვა. გამარჯობა მამაგურა. გიგა ვარ. მე დიახ. ოჰო. ნუ მარხვა რამდენი წლიდან შეიძლება შეინახოს? აი ისე ვაი წინა გადაცემას იყო პასუხი დაახლოებით მსგავსი. რამდენი წლიდან შეიძლება შეინახოს? უფრო სწორად თქვას ახსარება ბავშვმა. ნუ ახაც ისე პირობითი ეს წლები. Irobitie gașine bavșis asake rogoria ce vtkvit mașinas da akhlas vimeoreb rog chem qvab zalien patara randomime 7 8 tsris moçamebits ki qvas romets axsareb da moçpes tsoskhali gmerti tsmena tsameblebi tsinas da gauzlo zalien did da tsilier tsamebas no akh marxva chem vitsit ro tsmeda nikolos sasaul mokvedi saertot tsis ganats ki tavsi kavib da chvilobida no es gasakotrebuli ხვთიური სასაული იყო, მაგრამ ამიტომ შეგინებას გააჩნია, არ შეიძლება, მაგალითად მე არა ვარ მომხრე, რომ თუნდაც ბავშვს ახლა მშობელმა რაღაცაა, თუნდაც იყოს პირველ კლასში, მეორე კლასში, თუ ბავშვი ეს არ არის გაღვიძებული, რაღაცა ისეთი, რომ გულით ემსახუროს უფალს, რაღაცნაირად დაუწესონ მარხვა ესეთი. ისე რა, ორმაგი საშიშრება, ერთი მხრივ ბავშვი შეიძლება დაემორჩილოს მშობელს ამ მხრივ. Da, მისი რიდით გააკეთოს და მეორე მხრივ მისთვის ღმერთის სამსახურიდან ეკლესია იქნება რაღაც ნაძალადებდა ერთშვენიერ დღეს პროტესტში გადაუვა ეს ყველაფერი და შეიძლება საერთოდ არ იაროს ეკლესიაში როცა უკვე მშობლების მეურვეობისგან გათავისუფლდება. არასოდეს არ უნდა რუტინად არ უნდა უქციოთ ბავშვს თვითონ ეს ეკლესია. ახლა გასაგებია რომ ერთი მხრივ ჩვენ ყოველთვის ვეუბნებით ბავშვს ეკლესიის სიკეთესე ქრისტეს მოუწოდებთ, დიახ, მოუწოდებთ, მაგრამ მაინცდამაინც ეს არ უნდა გახდეს იმ მსგავსი დაახლოებით, როცა ექიმი, როცა კბილის ექიმთანა სადღაც მიყვავს ბავშვი და საერთოდ არ უყურებთ ბავშვს, ხოლმე წამოვა თუ არა და ძალით მივართავთ ტერიტორიით. დაახლოებით ესე არ უნდა გამოვიდეს. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ეს ისევ და ისევ ვამბობ, წმენა, ცოცხალი წმენა საბოლოო ჯამში მაინც არის პიროვნული აქტი. საბოლოო ჯამში ბავშვი რაც არ უნდა ეკლესიური ცხოვრობით იცხოვროს, ბავშვობიდან ის მონათლულია და ადის ყოველკვირა ტაძარში, მას ერთ მომენტში მაინც მოუწევს კითხვის დასმა და ის მაინც დადგება იმ არჩევანის წინაშე, რომ თვითონ ცოცხლად განიცადოს ის, რასაც ის კითხულობს წმინდა წერილებში თუ ისმენს ეკლესიიდან. ამიტომ მაინც ასე მდგომარეობამდე ავა. ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ისევ და ისევ ვამბობ. ბავშვი აუძრათ მასში, მოდით ასე ვთქვათ. მაშინ ჩვენი ლოცვი, ჩვენი კეთილი დამოკიდებული ჩვენი სიყვარულით გამოვიწვიოთ კეთილი ნება და კეთილი სურვილი ბავშვში, რომ მას თავისი ნებით, აი როგორ ნებით უნდება ბავშვს რაღაცეები. უნდება მაგალითად სულ არ უნდა ბავშვს თავიდან წიგნის კითხვა, მაგრამ რაღაც პირველ კლასში მიდის მეორე კლასში უკვე იზრდება ინტერესი მისი საგნების მიმართ და უყვარს ის ძალით არსავლოს მათემატიკას, ძალით არსავლოს ინგლისურს, ხო? ხო აინტერესებს, ან დადის რაღაც წრეზე, კარატეს წრეზე დადის, ძალით მიყვავს კარატეს წრეზე? არა, ესე იგი აინტერესებს. რატომ არ შეიძლება რომ ჩვენ ბავშვს ისე გაუკეთ, ისე ჩაუნერგოთ, რომ ის იძულები ჩვენი ხათრით კი არ მიდიოდეს ეს ეკლესიაში, არამედ აი რაღაცაირად შინაგანი ის აღუძრათ მას ყველანაირად დავეხმაროთ იმაში, რომ ისეთი ინტერესით მიდიოდეს იქ, როგორც კიდევ ერთხელ გეუბნები სხვა სასურველ წრეებში და შესაბამისად აი ესეთი ბავშვი, როდესაც ხედავთ, რომ მას ეს უხარიას ყველაფერი იმეცნებს, იაზრებს და სურვილს გამოთქვამს რაღაც დონეზე, რაღაც თავი შეიკავას, თუნდაც ფიზიკური საკვებისაგან, ან თუნდაც ჯანმრთელობა უწყობს ხელს, ან რამდენიმე ფაქტორია იქ. ამიტომ გეუბნებით, რომ ეს არის პირობითი და გააჩნია ბავშვს და გააჩნია მდგომარეობას, გააჩნია მის რწმენას. მაგრამ ყველაზე მთავარია, რომ როგორც ჩვენ ჩვენთვისაც ვამბობთ იგივეს, რომ მარხვა ეს არ არის ფიზიკური საჭმლისაგან მხოლოდ თავის შეკავება. ეს არის საშუალება. Და ბავშვისთვის ახლა მაინცდამაინც უფრო დიდისთვის არის უფრო პრობლემა ეს ბევრი ჭამა და უშო დალევა რაღაცები, უფრო მეტი ცდუნებები აქვს და ბავშვის მთავარია ჩვენ ჩაუნერგოთ მას, რომ
daici s-a visi sa cu tari tavi, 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 s-a visi este zerdis procesi, este arar, este tiro, chakai tiro, la mis, dar zgmetia, este tiro, cmnil arseba, cmnil, șemuk mediro, titul codos, da udara, gdez, da gamoce raze, eu cos la mis, paușuic nebatu didi. Și șem tu așa, isit schehdebaro, ragat doneze, ragat se patare paușim, ruganic dis, ragat se struil, stuit, ragat se imis poze. Ucui baset, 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 Titon, titon, tavi sulci, da paseba, si martlista, sajtot, ftiuri martali, schovore, bas, gemo, augo, suproče, robot, gitari. Ah, sa nam zarišemo, a če nisem ga vakcil, tik, da se vsa obrobi, tu raj storit. Zari, ja, kargita, kismet. Kismet apa genetul? Tamar jobat, mogi sa mnoi bit mama guram. Mogi sa mnoi bit mama guram. Asurali mama bit shemoslosan da kafire bit sakartveloshi da mati misia tkveneuli khedva ma intereseps. Aia gai kharet ia. Asurali mama bit misia. Aris periodi, aris meekse saukune da akhlo bit nu Este perioada în care s-a cartulat creștinul, citcoi, noi suntem uite sau cum îi dăm creștinul, și musulmanii magram și unde câteva este acnine, băda, s-a cartulat creștinul bis. Acolo tis conta este problema, creștinul bis cartele bis șemde cu care da șemosul șemde, mis masă dgoma, este are cu atuili, da, mădumi atât de bădar, ei va fi șemde Mădeno sau cunești, cum merge sau cunești, ce e problema, eu cocham sana masurul mame bișe buden, gasot Ioane Sabanice, stau cu el bași, am băbsro, vitarța, cartagal, derța, am nisi, ir evianu, sarc mune e bazi, eu la parache. Aia am, șem trovașit, asurul mame bișe, șem osul, tauari misia, rizgam, odsmat, upal, mă dau, alais, și musulmanul de sacartul și creștinul va canem ptice bine, adică o să arăte ce ni gardacțe va creste ciulis, ca nici zogodat mai spasului religii, zgaule na și nici nebuda am perioci, da, saci roi cu gana hleba, helahali, mokce va se rupt cu at, ai am modune bulim de gomarobidan, moșo bulim de gomarobidan, agorzine va istorie, da, am misia isahav de da, manam de schiț, mi dan inos și musulat, am misia tiho, ce Pirul sau cule bidan Andrei Moțiculi, Matata, Simon Cananeli, Sakartveloshi, Bartolomeț, როგორც ამბობენ, Sakartveloshi, anu ce Moțicule brivi, sarcmoneba, miviget, Pirul Moțicule bidan, ve, da, Pirul sau cule bidan, magrames, ver poa, este, parto, parto, calcele bazala, da, și de câteva ucă, meutre sau cule și, sahab, ce pe brivi, doneze, zbidani, nu sakan, cartlis, mokseva, și de ghise, v-am bucurat, meutre sau cule, și de ghise, ucteva ucă, cartlis, politicul, gomaro, bazis, etna, irad, aris, ucă, sparsul, ligaule, na zoroastris, mi-a ic, iseti, realul, bi, ac parto, dro, David Scotamaze sau Barșor Cacu, cu Magram. Teli tavari problema s-o redesi cu ac, da, șemdekși, es Rustavel, Rustavel, ma s-a bolot, Zalian, este Gamuk Etilat, da, Chadu Tavis, Vephis Gausa, și teli problema rare, ha, sparsuli, ai se religia, zoroastrism, da, zogada de sete, azorul, ba, ur satskis ușob, da, s-a bolot, etil satskis, borot satskis, ba, ce risbidi, zola. Ai s-o redes, este tendenția i-o sa și, vina i-da, rudisa zadamia namaz da ușeps,
mașinul care îți trebuie, brutală, tito, maulene bici, l-am de care rogor să iese te, aru, aharis rahat, să realura de zâla, negativuri zâla, să ta, borot, îi tito rogor, să arsi rogor, puneba, da, midis rahat să irad, ori să ți creșori, tânăbari brutală, diagda. Da, am șeptuat și Cristianul ba, amas, ucă, scoana irad udgeba. Cristianul ba și ucă, șemde, ucă, arupa, gelis, moscurbe, și ucă, Petre, ibir, sa, istorie, da, în perioad, ce hteba, scoala, periro. Isa, ghiare, ucă, adian, iert, satski, samdero, hmerti, etili, hmerti, arxa, moabline, da, borot, sardaba, de vede, dana, ce rare, boroti, boroti, arx, etili, snaklebuba. Aia este ratomare, se snișionovani. Sore, dacă ar fi nișonalis pactiri, tuki, boroteba, siketis, nakleboba, anu, ima sa agzala, magram, isaris, sore dimizgamo, rupšen giketeps, gamocuva, sošen sikete gazardu, anu, ritu da daizilus borote, unde daizilus siketis, kadi debit, kadi debit, ai rogo, sibneli daizilus, sinatlis, momate, da, sore de eschuki, Christes ahali, sicotskili šuki šemoak, samet asurul bame, da sadatski sinihmet, ki nici de schorube, če beus, argavak zeleb, da še gizijat gai, Ისინი გამოირჩეოდა პირველ რიგში სათნოხტიური ცხოვრებით და სასაულმოქმედებით ძალით. Და ეს იყო უკვე შუქურა, აი როგორ დიდი რაღაცაირად შუქურები, ნათელი, მიმღები, აი ღვთაებრივი ენერგიის და ის სადაც თავიანთ ადგილებს მათ არა მარტო ქრისტე იქადაგეს, არამედ შეუწყვეს ხელი ხალხთა ზნეობრივი სულიერი დონის ამაღლებას. Და ამით იქნა კერპები დამხობილი, ანუ ის რაც პრობლემა ჰქონდა მაშინ საქართველოს, ანუ იძლია აი ამ მათი წმინდა ცხოვრებით, მათი მოწამებრივი ღვაწლით, მათი აღსარებლობით, მათი ქადაგებით ის კერპები, ანუ უმეცრებისგან შექმნილი მიდრეკილებები, შიშებისგან შექმნილი, ესე იგი მიდრეკილებები თუ ცხოვრების წესი თუ კერპები, რომელიც აი ქრისტიანობის დასუსტების შედეგად იყო მომრავლებული ამ პერიოდში. ჩვენ ახლა ცოტა ხნით რეკლამაზე გავალთ და მალე დაგიბრუნდებით. Ce da vrudit și se pierda pe reter și se pasă pe gubri, să ne zarișem, mai să gau axelept, ce îngătați că vă sau vă să răzeți chitarit rum, ai sorit țmena aris plin de ba, es aris orb, adamianul i țalis hmevis, țalis hmevas, pasul hop suplit chetili neba. Aia și teba, ai sari să ai marșlarut cu atât cross cuvetia, ai seti, seti, cuelaze, cuelaze, soț halit, etil, anu pirati act ivoba, Adamul este surulit, chartulobit, narciundeba, mudmivad, cmen, anu cmen, a cmen, verševi nahaut, ai rugos, cesc verševi nahaut, puharši, tu mas mudmivad, uradreba armivacție, da, arvi prizlet, ai cesc pareševi, icit cmen, mudmivad prizloben, hom, rum damat, on tavis rozis, cu anahširik, neba, tu șeșeik, neba, rucesc, șeșei, narciun, ma dredagame prizladaria, da, hulbit asia, cmen, gulši, dantebuli, cmen, macuari anteps, magram, eskide, ves, magram, Gramise, vreșari, împirobi tu căci vinar ciulept. Medicați gătuți. Dar tu, cmena, mătșcovri să admi anu Cristos eul tșcovri ba țuenși, aris țuenim nebelobis, teșene sanar țuenebelan. Țuenim de chartuli ba, țuenim de gvindodes. Imitoro, scuanei de, rusen domar aris, vreșari izule ba, da, ixe cuarul cărari, da, interesi cărari. Ikem dari urtietobebi da ase da ușit galaktikebi tschovelebi martuli are instinctit galaktikebi arian ragats mekanikuri kanonebit martuli da tavis tschopshi dgana magram ai adamiani ghtis khati ukve ar sheizeba iqos ghmertisgan aseve mekanikurat martuli ro adamiani ghmertis garish ase itrialos sakutar nebis garish anu adamiani sori des Urtmena narciundeba tavisi mosurvebit. Ez kistkma ari, minda me, an doma ari da, amitom tsams adamians dia. Da ai ez itsveps, soret adamianis soskhar tsmenas da. Aramato urtmena narciundeba adamianebis mosurvebit tviton pironebis aramet, tviton fiziologiuri arsebobats. Mero izulebit viqo soskhali biologiurat ez jojoxeti ikneboda adamianistvis. Adamenii sunt ori dimitomari, șuida, mas covăt sus și uzi, uari tu ca stavi s-ar se bubas. Mas sakutari nebit, ah, tavi s-o scă și n-arciu nepul. Mas și uzi, ari sunt cu zda moctez, arciamu zda moctez. Elementarul, tavi mă uit clas, roța unda mașină, da, uari tu ca scori bubas. Mas mudmiva da, ca s bolot cu ea, se rutcuat, tavi s și nagan arsebași, romlitas mas și uzi, gavite sam scori bidanu, iz neba oplobit. În arciune, stau și arsebubas, am să-mi garoș. Aia mitari, stau și supaliacte, sicoschele, mitumete, stau și admirți mena.
ჩვენ ისეთი ძალით გადმოგვცემოდათ, უნდა წინაპრებისგან, არ რაღაცა გარემოებებისგან, წმენა რომ ერთხელ და საბოლოოდ უკვე ისე ხმიანობ ჩვენში და ისე მძლავრობს, რომ მიუხედავად იმისა, მე მინდა თუ არ მინდა, იძულებული ვარ წამდეს, აქ უკვე ყველაზე მთავარი მომენტი დაირღვეოდა. Ანუ ისევ და ისევ ვამბობ, რომ წმენის სიმცირე თუ სიდიდე იმით არ არის გამოწვეული, რომ ღმერთი ერთს ასაჩუქრებს და მეორეს დაუშვა ნაკლებ წმენას აძლევს. წმენის პოტენცია და შეგინება უნარი მოცემულია ღვთისგან, პოტენციალი დევს ადამიანში. მისი გაღვივების, პროვოცირების, მისი აგზნების, ესე იგი აგზნების სიმძლავრე, სწორედ რაზე სიდიდით აგზნება ადამიანში წმენის უნარი და სწრაფვა, ეს უკვე თვითონ ადამიანის ნებელობაზე დამოკიდებული და აი ეს არის პიროვნება, აქ იქმნება პიროვნება, სწორედ. ისევ ვამბობ, პიროვნება იწყება იქ, სადაც ადამიანი ქმნის თავის თავს, ჩართულია. Აი რატომ არის მტრის სიყვარული უფრო ძლიერი, ვიდრე ბიოლოგიური დაუშვათ ნათესავის ან ახლობლის სიყვარული. ის ინერციით არის. Მე მიყვარ ჩემი ბიძაშვილი, ძმა და შობელი თუნდაც, იმიტომ კი არა, ჩემი არჩევანია, ან ჩემი პიროვნული ძალის გამო მჭირდება. აი ეს გენეტიკური კავშირი სისხლის ძალით, როგორც სისხლის ძალით უყვარს და უშოთ პრაიდს თავისი ტობის წევრები ან თუ და ჭიანჭველებს, თუნდაც ფუტკრებს, ჩიტა ყველას ერთნაირად კავშირი აქვთ, ისინი სხვანაირად ვერც იარსებებენ, ვერ გამოვარდებიან აქედან. ამიტომ ამბობს, მაცხოვარი თუ თქვენი მოყვარულები გიყვართ ხოლო, თუ რა საკეთებს განსაკუთრებულ თავიათ მოყვარულები წარმართებსაც უყვართ, მაგრამ თქვენ მტერი გიყვართით. აღა ვინ არის მტერი? მტერი უკვე ამ შემთხვევაში უკვე როცა მე ძმა მიყვარს, ჩემი ბიოლოგიური ძმა, ეს გამზადებულია. მე არაფერი არ შემიქმნია ამის, მე არაფერი არ მიმიცია, რომ ძმა მყარებოდა, პირდაპირ ძმა ჩემ ოჯახში აღმოჩნდა ჩემი დაბადებიდან და მიყვარს ინერციით, ბიოლოგიურად. ესეც ღვთისგან არის, სიყვარულგან არ არის. ღვთისგან არის სიყვარული, რომელთაც პლანეტები ტრიალებენ მზის გარშემო და საერთოდ მთელი სამყარო უფალმა ჩადო ეს ენერგიები. მაგრამ ამ შემთხვევაში, როცა მე ძმა მიყვარს ან ახლობელი მიყვარს სისხლით ნათესავი, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემი პიროვნება აქ ნაკლებად არის ჩართული, გინდა არ გინდა მე მასთან ერთად ვცხოვრობ, დაბადებიდან მას ვხედავ და ჩემი ინტერესის სფერო ის არის და ბუნებრივად უკეთებს სიკეთეს. მაგრამ ეს მტერი გიყვარდეს, აი ვინ არის მტერი? აი მტერზე უკვე სამუშაოა. მტერზე თუ იმუშავებს სიყვარულს მიუღრი, მაშინ ძმად გაგიხდე. ანუ მე უნდა მომიმუშაკო. მტერი არის სხვა მე, სხვანაირი მე, ისიც მე არის, ოღონდ მე რომელიც მე არ მაქვს რეალიზებული და ფორმირებული. ამიტომ მტერი უნდა გარდავქნა მოყარე და რით? აი ძლევა ის საკვირველი, სწორედ ეს არის ჯვრის სიმბოლო, რა არის ის, რაც მტერს მოყვარად გადააქცევს, რა ძალის ხმოება და რა აქტი უნდა განახორციელოს ადამიანმა, რა წმენა, წვენის აქტი, რომ ეს ასე მოხდეს. ამაზე თუ ჩვენ დრო გვექნა, გავაგრძელებ საუბარს. ახლა ზარია ჩვენ ეთერში, გისმენთ? გისმენთ გენაცვალე? დაგლოცეთ მამა. დაგლოცეთ, გადახაროთ უფალო. გამარჯობათ. გვაინტერესებს ესეთი რამ, ვთქვათ, როგორ აგვიხსნით ამ ფრაზას, ვისაც მეტი მიეცა, მას მეტი მოეთხოვება, ანუ სახარებაში დაწერილი. აი თუ შეიძლება აგვიხსენეთ ეს ფრაზა საერთოდ რას ითვალისწინებს და რას ნიშნავს? სხვათაშორის შეიძლება ჩვენა პირდაპირ ის რასაც ახავს საუბრობდით, რა თემაზეც, აი აქედანაც კი გადავიდეთ, ძალიან ახლოს არის ეს შეკითხვა და ის თემა, რომელზეც ახავს საუბრობდით. ანუ თითქოს უსამართლობაა რა, თუ მეტი მიეცა უფროსორად უსამართლობა არ არის, მე სხვა კითხვას დაუკავშირე, ეს ვისაც აქვს მიეცემა და ვისაც არ აქვს ის წაერთმევა. ამ შემთხვევაში ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება და ბუნებრივია, მეორე ადგილზე წერია, რომ მონა რომელმაც იცოდა ბატონის ნება და არ აღასრულა, მეტად იგვემება და რომელსაც არ იცოდა ნაკლებად. ანუ ეს საზომებია. ამ შემთხვევაში მიეცა, აქ არის სწორედ იმ დამტევობლის ხარისხზე, როდესაც ადამიანი მიეცა რა შემთხვევაში? მიეცა ყველას ერთნაირად ეძლევა, მზეს სწორად მოეფინების, ვართა და ნეხვთა. დიახ, უფალი არ იცვლება, მას არ შეუძლია, აი როგორც მზეს არ შეუძლია, რომ ხან დააკლოს, ხან მოუმატოს სინათლეს და ასე გადაანაწილოს, ასე ვისაც უფრო მეტად მოეწონება, მეტი უწილადოს, ასე არ არის, ხო? ვართა და ნეხვთა სწორად მოეფინების ღვთაებრივი მოწყალებაც ერთად მოეფინება ერთნაირად, მაგრამ ადამიანი არის, მოშურნებას იჩენს თავიდან და უფალის აძლევს უხვად, იმიტომ რომ ვინც ითხოვს, მიეცემა.
ușurvelat da, da uqetreblat, maram. Shemdeg xdeba rom adamiani ver inarchunebs, ai ver dgeba amashi, amotsodebis simaghleze da aris uamravi shemtkhovebi, rodisats adamiani unaildeba es sarzmuneba, unaildeba siqvaruli da am shemtkhovashi uke man rotsa itsoda ბევრი იცოდა, ხო? ბევრი მიეცა და მეტ სიმაღლეებს ფლობდა, მეტ გაგებაში იყო, მეტი მოეთხოვება და მოთხოვნაში პირდაპირ კი არ უნდა გავიგოთ ჩვენ, რომ რაღაცა მეტი ამის გამო შურს იძიებს მასზე დასჯის. თვითონ იძიება ადამიანი, გესმით? მას უფრო მეტ ტანჯვას განიცდის, უკვე იმ დიდი სიმაღლიდან ჩამოვარდნის შემდეგ, უფრო ნანობს და კარგულზე, ვიდრე ის, ვიც პატარა შემეცნებაში ყო. ეს არის ადამიანის სასჯელი და მეორეც მხრივ კიდე მეტი მოეთხოვება სწორედ იმაშია, რომ რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც მეტს იღებს უფლისგან სიდიადე, სიფართოვე მეტი აქვს, მას მსახურების მიხედვით, ანუ ამ ცხოვრებაში მეტი ტვირთი დაედება, ბუნებრივია ესეც. აი ეს მამაც შვილს, რომელიც შვილს აკეთებს მეტ ტვირს, რა თქმა უნდა, იმ შვილს, რომელსაც მეტი შეუძია, ხო, ასაკეთაც უფრო დიდია და ჯანღონითაც და გადაანაწილებს და მამა ამას, თუ მამა ამას აკეთებს, მით უმეტეს ზეციერმა მამამ იცის, ვის მეტი მოსწყობს და მის მეტი დაადოს ტვირთი ცხოვრებაში და ვის ნაკლები. Aia mi taris es da ahlobit, aha, amaze pasuhit ar aris, aris des amuțurabi uamrav შეგვიძლია სხვანაირად, მაგრამ მეცადეს მე კიდე ერთხელ გეტყვით, რომ პასუხი ჩვენ ვერასოდეს ვერ მივიღებთ ბოლომდე ამომწურავ. Შეიძლება პასუხმა ჩვენ აღგძრას, ინტერესი აზრას და მერე თქვენ თვითონ ამ კითხვას, თუ თქვენი კითხვა ესა და თქვენ სულს აწუხებ, თქვენ თვითონ სულიწმიდა გაგიხსნით ამას და უფალი გზადაგზა მიგახვედრით ყველაფერს, არა მარტო ამ კითხვაში შეგიყვანთ, არამედ საერთოდ ყველაფერში. ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ ამ გზაზე, წმენი გზაზე, სწორედ ამ შეკითხვებით ვიზდები და პასუხი ჩვენ სულში გახმიანდება იმის შესაბამისად, თუ რა ზომის წყურვილი გვექნება და სურვილი, რომ ამ კითხვაზე პასუხი ვიპოვოთ. დანარჩენი ჩვენ ყველანი ერთმანეთს ვეხმარებით სწორედ ამ გზაზე, ამის თქმა მინდოდა. ახლა რაც შეეხება ჩვენ თემას, ძალიან კარგით, მაშინ Daglosu tu palma, va gismen. Rai, roca de aici catema. Iesu-ți ai coane, iesu-ți tine arde gobarat, o arga uția. O, genațuale. Ram de nici lăsa hașin. Cargit, ca. Mogle, zalienci cu ianuar pasuhi, arvici. Es, მთელი ეს კი პასუხი რომ გავშალოთ, ალბათ მთელი გადაცემა არ გვეყოფა, მაგრამ რახან ეს ყმაწვილი კაცია და შედარებით ასაკითაც, ამიტომ მოდი ისე უპასუხოთ, როგორც მას დააკმაყოფილებს ეს კითხვა. მართლაც ახლა ბავშვი კითხულობს, ახლა როდესაც უყურებს, ხო? თვითონ მან გარემო, როგორი გარემოა ჩვენთან? აი ამ ასაკში, ყმაწვილურ ასაკში და ბავშვები, 10 წლის, 12 წლის ბავშვები, როცა უკვე მომწიფების ასაკში არიან, მათი ვაჟკაცობა ვლინდება იმაში, რომ უკან არ დაიხიო, ხო? როდესაც აი ჩხუბიან რაღაცა ყოჩად ითვლება ის, ვინც უკან არიხევს, ვინც რაღაცაირად მეცაც არა მარტო სიტყვით გააჩუმებს მოწინააღმდეგეს, არამედ კლავითაც, მუშტითაც და ასე შემდეგ, ამას უყურებს ბავშვი და ბუნებრივია, რომ ყოველთვის იმის მხარეზე დგას, აი ვინც უფრო ძლიერია და რაღაც ავტორიტეტიც იმას მეტი აქვს და ამ დროს სახარებას კითხულობს, მან იცის იესო ქრისტე ვინ არის და ასეთი ავტორიტეტი ჩვენი ღმერთი და უბრალოდ აწყდება ასეთ ამბავს სიუჟეტს, მას დაუკითხავს სხვა სიუჟეტები სხვაგან და პირიქით ხდება ყველგან, მთავარი გმირი იქნება თუ დადებითი პიროვნება, ყოველთვის ისე არის, რომ ყოველთვის ამარცხებს წერს, ეს ავტომატით იქნება თუ კარატეს ილეთებით თუ მშვილდისრით და აი მას რო უყურებს ბავშვი, აღტაცებულია, ნახე როგორ მოერია მტერზე, როგორ ძლია და ამ შემთხვევაში სხვა აბსოლუტურად სხვა რეალობის წინაშე დგება, სხვა სურათი, ხო? გეცემანის ბაღში მაცხოვარი მოციქულებთან ერთად და იქით აი ამ ხმლებით და შუბებით შეარაღებული ეს ბრბო და მათი მეთაურები ცდილობენ ქრისტეს შეპყრობას და ამიტომ
მაცხოვარი ბარდება ყოვლის შემთხვევაში ხომ ერთი ხომ რომელმაც თქვა რომ ერთი სიტყვა რომ თქვა ახლა 24 ლეგიონი მოვა და ქვაქვაზე არ დარჩება ნებდება მტერს აი ამის შესახებ კიდევ ერთხელ ვამბობ რა არის სწორედ ქრისტიანობის საიდუმლო რომ უფალი რაც უფრო ძლიერი ადამიანი აი მით უფრო მისი სიძლიერე გამოიხატება სწორედ დამთმობლობაში რაც უფრო სუსტი ადამიანი აი ის ვერთმობს, აი გამოთქმა არსებობს, რომ თავის დახრა ირემს ეს მეფეს ეშინია თავი დახაროს და ირემს არ ეშინიაო, რატო? მეფეს გვირგვინი ადგას თავზე, ანუ ეს გვირგვინი შეიძლება მას ჩამოუვარდეს და ირემს არ ჩამოუვარდება, რქები მისი ბუნების ნაწილია, ხომ? გაგრძელება თავისი ტანის სხეულის და აი ასე ამ შემთხვევაშიც მაცხოვარი რომელიც ძლიერია, მან იცის, რომ ერთი სიტყვა რო თქვა, საკ ყველაფერი გაქრება, მაგრამ ის არ თავის ძალაუფლებას ძალას არ იყენებს. აი მე მინდა რომ აი ეს ვინც კითხვა დასვა და სხვათაშორის კიდე მსგავსი თაობის ბავშვებს აი ამ ასაკის კარგად იცოდე რომ ვაჟკაცობა ყოველთვის არ არის რომ ვიღაცას მოერიო მაიზამაის მუშტით. ყველას დიდი ვაჟკაცობა რომ შენ მოერიო სიყვარულით, მოერიო შენი სულიერი სიმაღლით. აი ეს ამას გვაჩვენებს მაცხოვარი და სწორედ ამის წინაშე იხრის მუხთელი სამყარო. თქვენ ისეთ რომ მაცხოვარს ერთი ხმალი არ ჭერია ხელში. ქრისტიანებ პირველი საუკუნიდან საერთოდ არც ერთი ძალადობის იარაღი არ გამოუყენებიათ, მაგრამ ისეთი სიყვარული და ისეთი ძალმოსილება ჰქონდათ სულის რომ მის წინაშე, მათ წინაშე მუხს იყრიდნენ, ყრიდნენ იარაღებს, მთელი რომის არისტოკრატია, მდიდრები, ძალაუფლების მქონენი იყრიდნენ, ინანიებდნენ და ამბობდნენ რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ და ეწამებოდნენ მათთან ერთად. ჯვარცმული მაცხოვარი თვითონ აიღეთ, როდესაც აბაზაკმაც კი მოინანია, მისი ანუ ყველაზე დიდი ძალა სწორედ ამ სიყვარულშია და მიმტევებლობის უნარშია და მიმტევება კიდე სუსტს არ შეუძლია, მიმტევება იმას შეუძლია, ვისაც ვინც მართლა არის სულით ძლიერი. ზარია ჩვენ ეთერში. გისმენთ განაცვალე? გიმოთ მოგესალმებით. მოგესალმებით. ერთ შეკითხვა მინდა რომ დაგისვათ. აი ერთ მამაოსთან მომივიდა ამ საკითხზე საუბარი და ცოტა უთანხმოება მოგვივიდა ერთმანეთში. იმედია ჩვენ არ მოგვივიდა. თქმა მინდა რომ როცა ადამიანი იბადება, ანუ უფალმა იცის, როგორ იცის? ადამიანი იბადება, ანუ უფალმა იცის ის რას იცავს, ანუ რა მომავალი ექნება და ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოიქცევა. და აქედან გამომდინარე თუ ყველაფერი უფალმა წინასწარ იცის, ვინ ჯოჯოხეთში მოხდება, ვინ სამოთხეში, ან ვინ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამა თუ იმ მომენტში, მაშინ სიცოცხლე რა აზრია, ესე რომ ვთქვათ, თუ მაინც უფალმა ყველაფერი წინასწარ იცის, რა გამოცდა საწყობს? ძალიან საინტერესო საკითხია ეს. ფრიად ფილოსოფიური საკითხია და არ ვიცი რამდენად გამოგვია, კიდე გეუბნები ჩემ სულიერ ძმაო, რომ ნუ მოელი ჩემგან ამაზე ამომწორავ პასუხს. საერთოდ პასუხი არც არის ესეთი ამომწორავი, ჩვენ მუდმივად გზაში ვარ და ყველა კითხვარი უსასრულო სიღრმის მომცველი და ყოველთვის შეიძლება რაღაც დონის პასუხი. ჩემი პასუხი აი შენი ამ კითხვისთვის იქნება რაღაც დონეზე გაცემული და არასდროს არ დაკმაყოფილი, არც ამით კიდე შეგიძლიათ შეიკითხო და ეს ყველანი ჩვენ პასუხობ ჩვენი შეგნების და ჩვენი ცოდნის დონით და ჩვენი გამოცდილების დონით. ამიტომ აქ როგორც შეიძლება მესმოდეს აი ადამიანს აი რომელიც აინტერესებს ეს საკითხები, მსგავსად შენს როგორც შენ გაინტერესებდა ამ შემთხვევაში ვინც კითხვა დასვა, იმას მეუბნები და საერთოდ ყველა ანუ თუ ყველაფერი ადამიანი წინას არ იცოდა ღმერთმა რას იზამდა ადამიანი, როგორ შეცოდავდა, როგორ იცხოვრებდა, მაშინ რა აზრი ჰქონდა მის გაჩენას და ასე შემდეგ. მაგრამ იცით რა აქ ცოტა როგორ გითხრით, აი რა პასუხი შეიძლება გავცით, რომ თვითონ ხო ღმერთმა რომ იცოდა, სულაც არიშავს, რომ მან განსაზღვრა ადამიანის ბედი. ერთია რომ ცოდნა, რომ მან იცის ეს. ახლა მეორეა, როდესაც თვითონ განსაზღვრავს. და ამას შორის ძალიან დიდი განსხვავება. მან იცის, როგორც ყოვლის ცოდნემ, უკაცრავად. მაგრამ ადამიანს აქვს თავისუფალი ნება და ამ თავისუფალი ნება რო არ ქონოდა მას, მაშინ რა გამოდის? აი დავში თუნდაც აი მე შევკმენი ახლა რობოტი მაგალითად. აკეთებენ აი დღეს იაპონიაში ისეთ რობოტ ბავშვებს ადამიანებს, ვერ გაარჩევ ცოცხალისაგან ლამის.
Tu ისეთი პროგრამა ჩავდები რომ მარტო ჩემს ხელის ზაქნევაზე იქნებს ხელს, მარტო ჩემს სიტყვას ემორჩილება, სხვა არავისთან არ მიდის და კიდე დამატებით მუდმივად ყოველ 5 წუთში ერთხელ მეუბნება პირადად მე რომ მეყვარხარ და უჩემოდ ნაბიჯზარდგამს, მხოლოდ ჩემს სიტყვას ემორჩილება. Ახლა რა ურთიერთობა იქნება ჩვენ შორის? Აქ სიყვარულზე ხო ლაპარაკი ზედმეტია, იმიტომ რომ აი ამაშია საქმე, ჩემო ძვირფასებო, რომ ღმერთ მაიწმიდა მამები წერეო, ღმერთ ბა გარისკა კიდეც რო ადამიანის შექმნა. Ну ახლა ესეთი ნათქვამია. Ეს ისეთი სიღრმე და საიდუმლოა, რომ სიტყვები მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა შორი ახლ შეიძლება მოвихელთოთ ეს საიდუმლო. Ამიტომ ჩვენ სახარებას გვეუბნება, რომ სული წმინდა სთხოვე და ნელელა შეგიყვანენ ამ საიდუმლებს, ეს სულში ახსრულდება ეს საიდუმლო. Ამას დროც ჭირდება, მაგრამ დროც არაფერს არ მოგვიტანს, თუ ინტერესი არ გვექნა. Amitom, აი ეს სწორედ რომ ღმერთმა გარისკა ადამიანის შექმნა, რატო გარისკა? Იმიტომ რომ მასო შექმნა ისეთი კნილება, რომელიც ინსტინქტით იქნებოდა მართული ან რაღაცა კანონებით, მაშინ ეს ღვთისხატი არ იქნებოდა და რაღაცაირად ასეთები შექმნა კიდეს, იცით თქვენ. Მაგრამ ღმერთკაცი ხატა და მსგავსად შედა, ანუ ღმერთი მსგავსი რა არის, ღმერთის ხატი რა არის? ღმერთი თავისუფალია, თავისუფლება რა არჩევანის უნარი, კის ან არას თქმის უნარი. წაართვი ადამიანს ეს და მისგან არაფერი არ დარჩება. Ამიტომ არის საშიშრება არსებობს, რომ ჩვენ დანამატად ვიქცე და საკუთარ თავის ორეული შეხვდა სწორედ იმ მაშინ, როდესაც რაღაცაა საკუთარ მესე რეალიზაციაზე ვამბობთ უარს, მექანიკურად ჩვენ თავს მივაკუთვნებთ ავტომატურად იმ დინებას, კულტურულ, რელიგიურ თუ რაღაც ისეთ იდეოლოგიურ დინებას, რომელიც წიაღში ჩვენ მიმყოფები, ისინი აკეთებენ ჩვენს ნაცვლად. Ეს დაახლოებით ისეთია, რომ რაღაცა მორი მიქონდეს მდინარის ნაკადს, ის მიდის, მაგრამ მას ნება არ აქვს და ამ შემთხვევაში თუ მეორე ნავით მიდის, მას შეუძლია ნავის მიმართულება შეცვალოს, ხო? Და აი ასეთი კვდილება ადამიანი. Ამიტომ ის ტანჯვა თუ ის ჯოჯოხეთი თუ ის ყველაფერი, რასაც ადამიანი აი ამ თავისი არჩევანით გადის, ეს სულაც არ არის ღმერთის მოსურვება, ეს არის ის, რასაც ადამიანი თავის თავისუფლებით აკეთებს, მაგრამ აქაც არტოვებს უფალი ადამიანს თავისუფლად. თქვენ უგონიათ, რომ 60-ის დაკარგვის შემდეგ ღმერთმა მიატოვა ადამიანი და რაც გინდა ის ქენიო და რაღაცას ბუნების ძალების სათარეშოდ დატოვა. Მუდმივად ეცხადებოდა, კაენი არ დაუტოვებია, ნიშანი გაუკეთა მას. Მით უმეტეს ყველა მოდგმაში საკუთარ თავს ავლენდა, ასწავლიდა, უზამნიდა წინასწარ მეტყველებს, განასწავლიდა. აი ეს არის სიძნელე, ამიტომ მან იცის ადამიანის ბუნება, რომ თავისუფალი ნებით შეიძლება ის მიიდრიკოს, მაგრამ თვითონ სწორედ ეს მიდრეკა და ტანჯვა, შენ რომ თქვენ რო თქვით რომ რაღაცა იტანჯება ადამიანი, მაგრამ ტანჯვით განისავლება, არც ეს ტანჯვაში ადამიანს ღმერთი შურიზიების გამო არტოვებს და არ უგზავნის ტანჯვას, რომ სამაგიერო მიუზღას, აი შენ რახანი ეს ცნება დააშავე, დაუშვათ კაცი მოკალი. Ახლა მე ჩაგაგდებ ახლა ციხეში, არ მოგივლენ ავამტყობობას, ამით ვიძიებ შურს. ეს არ არის შურის საძიებელი, ეს ისევ და ისევ სიყვარული შეხება. აი ამ ტანჯვაში, ამ ტანჯვის ძიმე შეხებით, აი როგორც ქირურგის დანის შეხებით იკურნება ავამტყობობა და წყლული, აი ეს ამ ციხის შეხებით, ამ ავამტყობობის შეხებით, ამ სივიწრობის ტანჯვის რაღაცა ისეთი გასასწრების დაშვებით ადამიანი მოდის ღმერთთან. Sau am metodit, ubrau tot cei vilieni exit. Este tot cu amie, ce ne xamale da vasul da, ubrau dai pasul care o să ragaț dai rad bolos că zavi cu anul. Xmeti sig varul și gvechur chule ba, sindis și guam chel de gansat stele bi tau și gvirt camps. Ai sami uga sig varulia. Არ არის საკითხულება, უბრალოდ სიყვარული ვლინდება სხვადასხვა ფორმაში. Თუ ჩვენ უნისონში ვიქნებით, მიყურადებული ვიქნებით სამყაროს მიმართ, მაშინ ის სიყვარული გვეჩურჩულება და მასთან ერთად აი ესე იყვია და ჰარმონიაში ვცხოვრობთ. Თუ კი ვარღვებთ რაღაცას მაშინ ის სინდისში გვამხელს, ანუ უკვე იწყება რაღაცა წკეპლა შიგნით და რაღაცა ერთ ტკივილები გვეწყება და ხილება და თუ კი კიდევ გადავწდებით არც სინდის დაუჯერებ და არ შეგონებებს, მაშინ უკვე მოდის რო იყვიან ორ ტყავზე მოდის გასასწრები და ისევ სიყვარული. Am metodit, am formit გელაპარაკება ღმერთი და am formit უყვარხარ რომ გაგაჩეროს. Ვერ გაგაჩერა სიყვარული ჩურჩულით, ვერ გაგაჩერა შეგონებით, მაშინ გაგაჩერებს და გონს მოგიყვა სწორედ დარტყმის მეშვეობით და ისევ შედეგი შურიზიება კი არა, არამედრო გონს მოხვიდე. საბოლოო ჯამში მაინც სიყვარულია, საბოლოო ჯამში ყველაფერი, როგორც რუსთაველი ამბობს, ერთი ღმერთისგან მოდის, რაც ხდება და არასოდეს არ უნდა დაუშვათ, რომ ჩვენზე
tundas erti tsamite neba aqs khvtis nebis gareshe an satanas shegvekhos an brma shemtkhovitobat upali ushebs da kide gi meore imitom ki aroshebs to gavtanjo shuri idzios aramet kholda kholod imis gamo ro upro dagvaakhlovs am shemtkhovashi titon satanats ki emsakhureba imas ro adamiani khmertan moiqvana sabolo jamshi rogoz iobis shemtkhovashi ramdeni gatanja iobis satanam sabolo jamshi iobi upro amagda sulierat vidre manamde iqo ramdeni atsames zmebma da ughalates da iosebs gaq ideas da radzgine boroteba damartes sabolo jamshi iosebi ukve xteba egiptis memkvidre da tavi zmebs eubneba bolos es gmertma daushves qolaberi tkveni kheli da nugeshinia tkvenze shurs arbiziebo da kide sheizeboda bevri laparaki amaze magram chven drois formati sashvelobas argvazeb tu chven dro mogutsema kide momdeno gadatsemebshi shevekhot am sakets imetoro es sakets zalyan zirevulia kristiano mozghureba მადლობთ რომ გვისმენთ დასვით შეკითხვები ჩვენ კიდე გავაგზავნებთ ჩვენ შეხვედრებს დაველოდებით თქვენგან შეკითხვებს და ახლა კი გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე კარგად ბრძანდებოდეთ ღმერთთან დაგლოცეთ და გაგახარდეთ